გამარჯობა, ეს ჰეშტეგია სოციალური მედია პროექტი საზოგადოებრივი მაუწყებლის საჭარის ტელევიზიის ეთერი. დღევანდელი გადაცემის წამყვანები ვიქნებით ჩვენ, მაგდა მარვაშვილი და იოანე ბაკურაძე. მოგესალმებით, ახლა კი მოკლედ გაგაცნობთ იმ თემებს, რაზეც დღეს გადაცემის განმავლობაში ვისაუბროთ. პირველი თემა იქნება ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტი. აღნიშნული პროექტის მიმართ მოლოდინი საკმაოდ მაღალია, თუმცა არსებობს არაერთი კითხვა მისი რენტაბელობის და ასევე მისი სარგებლიანობის შესახებ, როგორც ძალიან სახელმწიფოზე, არამედ თითოეულ მოქალაქეზე. ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი იქნება ასევე მარიამ ტაკიძე, ჩვენი ჟურნალისტი, რომელიც გვესაუბრება UNICEF-ისა და ჰეშტეგის ერთობლივი პროექტის ფარგლებში ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობის მნიშვნელობის შესახებ. გარდა ამისა, გაჩვენებთ ვიდეოს, რომლის მთავარი გმირები იქნებიან ქართულ გერმანული ოჯახის წევრები, მუსიკოსები მშვიდობისთვის, და ამ სიუჟეტში ნახავთ, თუ იმ კონცერტის შესახებ მიიღეთ ბევრ ინფორმაციას, რომელიც 27 ივლისს ჩვენს ქალაქში ჩატარდა. გადაცემის ხელმძღვანელობისას ასევე შემოგვერთება ლევან დევაძე, საინიციატივო ჯგუფ დაიცავი ძველი ბათუმის წევრებთან ერთად, რომელმაც დღეს დაანონსეს მორიგი აქცია. აქცია ეხება ისევ და ისევ რივიერა ბათუმის მშენებლობის გაპროტესტებას, ასე რომ დაგველოდეთ, კი გვიყურეთ. კი, გვიყურეთ. პირდაპირ ეთერში ვარ ჩვენ Facebook-ის საშუალებით. თვალი გვადანეთ Facebook-ზე. დიახ, მაგდა უნდა დავიწყოთ ჩვენ პირველი თემით, რომელიც ანაკლიის პროექტს ეხება. ანაკლიის სპორტის პროექტის მიმართ მოლოდინი უკიდურესად მაღალია, სწორედ მის საშუალებით ქვეყანას უჩნდება შანსი დაებრუნოს აბრეშუმის გზის სავაჭრო დერეფანში თავისი ისტორიული მნიშვნელობა, როლის შექმნას უამრავი სამუშაო ადგილი და გახდეს მნიშვნელოვანი მიმზიდველი ადგილი უცხოური ინვესტიციებისთვის, რა თქმა უნდა. თუმცა პროექტის დაწყებისთანავე პარალელურად მუდმივად ჩდება კითხვები, რამდენად მოახერხებს სახელმწიფო ბოლომდე იყვანოს დაკისრებული პასუხისმგებლობა და შეუნარჩუნოს პროექტს თავდაპირველი მნიშვნელობა. რა ქმნის მსგავსი ეჭვების გაჟღერების საფუძველს და რეალურად რა ვიცით პროექტის გრძელვადიანი პერსპექტივის შესახებ, მითები და რეალობა ანაკლიის ღრმაწყლოვანი პორტის შესახებ, ამ თემით გვერდება ჩვენი ჟურნალისტი მალხაზ რეხვიაშვილი. მალხაზ, შეგიძლია ჩვენ შემოგვერდე ჩვენი მაყურებელი პირდაპირ ეთერში უყურებდა კადრებს, როგორი იქნება სავარაუდოდ აღნიშნული პროექტი 3D რენდერის საშუალებით? ერთი შეხედვით კარგი ჩანს, თუმცა არაერთი კითხვა არსებობს აღნიშნული პროექტის რენტაბელობის შესახებ, გამოწვევების შესახებ. მოკლედ დავიწყოთ ჩვენთან საუბარი იმით, როდის და რატომ დაიწყო საერთოდ გადაწყდა აღნიშნული პროექტის განხორციელება. ანეკლის სპორტზე საუბარი დაიწყო, მე მგონი, ილია ჭავჭავაძის დროს საერთოდ. ეს არ არის არც ამ ხელისუფლების მოგონილი თემა, არც ხაზარაძის მოგონილი თემა. ფაქტს ამბობენ, რომ მათი ინიციატივით დაიწყო ზუსტად ამ პროექტის საუბარი. კი, ყველა თავის თავს აბრალებს ამის ინიციატივას, მაშინ როცა საბჭოთა კავშირის დროსაც იყო ამაზე საუბარი, ედუარდ ჯევარდნაძის დროსაც იყო, მიხეილ სააკაშვილს ერთად ქალაქს აშენებდა იქ. ანუ ეს თემა პერიოდულად ანაკლიის წყლის თავისებურებების გამო, ანაკლიის სანაპიროს თავისებურებების გამო პერიოდულად ამოტივდება ხოლმე და საბოლოო ჯამში აი ახლა დაიწყო ამ პროექტის განხორციელება, იმიტომ რომ მართლა ძალიან დიდი მობილიზება ჭირდება, არამარტო ფინანსური, არამედ ადამიანური რესურსების, და აქამდე ჩვენ ვერ ვახერხებდით ამ დონის ყურადღების მიქცევას ამ საკითხისადმი. შესაბამისად დაიწყო რეალური მშენებლობა ახლა, თუმცა საუბრობთ ძალიან დიდი ხანია სწორედ იმიტომ, რომ განსაკუთრებული თავისებურება აქვს სანაპიროს, როგორც არ აქვს მაგალითად ფოტოს. თუმცა რამდენჯერმე გაჩნდა სერიოზული ეჭვი იმის შესახებ, თუ რამდენად მოხერხდება პროექტის გაგრძელებაც და დასრულებაც, რამ შეუწყო ხელი ამ ეჭვების გაჩენას და ზოგადად რამდენად მნიშვნელოვანია იმ მითების დამსხვრევა, რომელიც არსებობს სპორტის ირგვლივ. ეს სპორტი, რომელზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი წამოწყება, რაც საუცილებლად და ბოლომდე მისაყვანი, იმიტომ რომ ეს არ არის მხოლოდ ქართული პროექტი, ეს არის ნაწილი იმ ახალი აბრეშუმის გზისა, რომელზეც საუბრობთ, რომელიც ჩვენ გვესახება, რო არის სტრატეგიული ინტერესი, ჩვენ არა ჰეშტეგის გუნდს მხოლოდ, არამედ როგორც სახელმწიფოს, იმიტომ რომ ამ მარშრუტზე უნდა გაიაროს ყველა ტვირთმა, რაც მოდის აღმოსავლეთიდან, აზიიდან. შესაბამისად, ამის აშენება და ბოლომდე მიყვანა ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა ყოველთვის ჩდება კითხვები. მაგალითად, ყველას ახსოვს ალბათ უნახავს ფოტო ანაკლიის სპორტის მშენებლობის დაწყების დროს, ერთად უყრიან საფუძველს ხაზარაძე, რამდენიმე მინისტრი, ჯაფარიძე, ან რამდენიმე ადამიანია, და არც ერთი ის ადამიანი ახლა თავის თანამდებობაზე არაა და შესაბამისად ჩდება ეჭვი, რომ რატომ ხო არ არის ეს რაღაც ორკესტრებული შეტევა TBC-ზე, როგორც ინიციატორზე ამ პროექტს. დიახ, მახას, შენ ახსენე ასევე ფოთის პორტიც. ხშირად წაგვიკითხავს მოსაზრება და ბევრს უთქვამს, რომ ფოთსაც შეუძლია მსგავსი ტიპის ტვირთბრუნვა და მას აქვს უნარი ის ფუნქციები შეითავსოს, რასაც სამომავლოდ შეითავსებს ანაკლიის სპორტი. რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს და რა სტატისტიკა არსებობს, ბიზნეს გათვლები არსებობს და ასე შემდეგ?
ფოთის პორტს ეხლა აქვს 8.4 მეტრი სიღრმის მისადგომი, ეს არ არის ღრმაწყლოვანი პორტი, თუმცა რაც შეუძლია, იმ დათურთით მუშაობს. დაახლოებით ერთი თვის წინ ფოთის პორტმა მოიპოვა დამატებითი თანხები იმისთვის, რომ გააფართოვოს თავისი შესაძლებლობები, თუმცა ძალიან მიზერულ თანხაზეა საუბარი და რამდენად მოხერხდება მისი გარდაქმნა იმგვარად, რომ შემდგომში იტვირთოს თავისთავზე ის რაც ანაკლიის სპორტს დაევალება. ეხლა მაყურებელი ხედავს კადრებს, სადაც ჩანს სიღრმეები. ფოთის სპორტს ჩვენ ხედავთ, რომ 8.4 მეტრია, ანაკლი არის 16 მეტრი და შავ ზღვაში იქნება ერთ-ერთი ყველაზე ღრმაწყლოვანი პორტი კონსტანტასთან ერთად, რომელიც რუმინეთის პორტია და კონკურენციას გაუწევს რუსეთის პორტს ნოვოროსისკის. შესაბამისად, გაცილებით სხვა მასშტაბზეა საუბარი. გარდა ამისა, როდესაც ამ პროექტს იწყებდნენ, ბუნებრივია იფიქრეს, რომ ახლი საშენება ძვირიჯდება, მოდიფიკაცია ხوار გავაკეთოთ ფოთის და მაშინ რატომღაც ჩათვალეს, რომ ეს შეუძლებელია. ამ აზრს მაგალითად იზიარებს და აჟღერებს პარლამენტის ეკონომიკური პოლიტიკისა და დარგობრივი ეკონომიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია, რომელიც ამბობს, რომ მას არ უნახავს აქამდე და ამამტკიცებელი საბუთი იმის, რომ ფოთის სპორტის გარდაქმნა იყო შესაძლებელი. შესაბამისად იგი მხარს უჭერს ანაკლიის სპორტს. ანუ ამ დროის განმავლობაში ჩვენ საუბრობთ ვარდების რევოლუციის შემდგომი პერიოდიდან, რო ვისაუბროთ, როცა დაიწყო საუბარი ანაკლიის პორტზე და ქალაქზე. ამ პერიოდის განმავლობაში ჩვენ ვერ მოვისმინეთ ვერც ერთი არგუმენტი იმის დამადასტურებელი, რომ ფოთის სპორტი შეძლებს თავისთავზე იტვირთოს. თუმცა მოვისმინეთ არაერთი მითი. ანუ ჩვენ ხშირად ვლაპარაკობთ, რომ რა საჭიროება არსებობს საერთოდ, რომ ანაკლიის სპორტი გქონდეს, ხო? ანუ რატო გვინდა საერთოდ, რომ ანაკლიის სპორტი გქონდეს? ანუ პირველი მითი არის ის, რომ არ გვინდა. ხო, ანუ რაში გჭირდება? ფოთი ხო გვაქვს, ბათუმი გვაქვს, ქუთაისში აშენებს ის კარგი კაცი პორტს, რომელიც არგონავტებმა უნდა გაიარო. ანაკლიის სპორტი რაღაში გჭირდება, ხო? ანუ პირველი კითხვა, რაც დასვეს ანაკლიის სპორტის მიმართ იმისთვის, რომ კითხვები გაჩენილიყო ამ პროექტზე, სწორედ ეს იყო. არა და გჭირდება ძალიან მარტივი მათემატიკური დათვლები, იმიტომ რომ ჩვენ ხედავთ, რომ ფოთის სპორტი საერთოდ საქართველოს გამტარუნარიანობა ახლა ამ მომენტისთვის არის დაახლოებით 500,000 ტეუ. ტეუ არის ერთეული, რომელიც დაახლოებით არის კონტეინერის ზომა, რომ წარმოვიდგინოთ 20 ფუტი. 500,000 ტეუ არის დაახლოებით გამტარუნარიანობა და ჩვენ შარშან მაქსიმუმს მივაღწიეთ. თითქმის სრული უტილიზება მოვახდინეთ, ველოდით წელს 17%-იან ზრდას ამ პირთების გადაზიდვის და გვაქვს პირველ 4 თვეში 37%. შესაბამისად, ველით, რომ წელს თუ არა მომავალ წელს ფოთის სპორტი და სხვა სადგურები იქნება უკვე მაქსიმუმზე, ანუ ვეღარ გავზრდით გამტარუნარიანობას, იმიტომ რომ არ შეგვიძლია მეტი, არ ეტევა. ხო, ანუ რაღაც ხომ უნდა დააწყო, მე რაღაც გემზე ხომ უნდა გადააწყო და ანუ არ შეუძლია მეტის. კი, მეტის გატარება არ შეუძლია ფოთს. როდესაც საუბრობთ ანაკლიის სპორტზე, ხშირად საუბრობთ, რომ ეს გარდა იმისა, რომ იქნება დამატებით და გაზრდის გამტარუნარიანობას, გარდა იმისა მასშტაბი, რომელზეც საუბრობთ, არის ძალიან დიდი. აი მეორე მითი, რომელიც მე მოვისმინე, მათ შორის მოვისმინე ჩვენი ეთერიდანაც, ერთ-ერთი ექსპერტი საუბრობდა, რომ ესო არარენტაბელური პროექტიაო და ეხა ვილაპარაკოთ ციფრებზე. მოდი, რამდენად რენტაბელურია და ეკონომიკურად მომგებიანი ანაკლიის სპორტი. ანაკლიის სპორტი არის ნაწილი ეგრეთ წოდებული აბრეშუმის გზის, რაც გულისხმობს იმას, რომ ეხა არის სამი მარშრუტი, რომლითაც უნდა გავიდეს აღმოსავლეთიდან დასავლეთში საქონელი. ეს არის რუსეთზე გამავალი მარშრუტი, ჩვენზე გამავალი მარშრუტი და ირანზე გამავალი მარშრუტი. რახან ირანი არის სანქციების ქვეშ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან და რუსეთი მაინდამაინც სტაბილური პარტნიორი არაა, გაჩნდა აუცილებლობა, რომ საღაცა გაიაროს ამ გზამ და ეს მოდის ძალიან ბევრი დაინტერესებული მხარეა: ყაზახეთი, ყირგიზეთი, აზერბაიჯანი, ჩვენ, თურქეთი, შავი ზღვის რამდენიმე ქვეყანა და ეს არის ამ სივრცის ნაწილია ანაკლიის სპორტი, რომელიც შეძლებს, რომ პირველი ფაზის, რომელიც 2020 წელს უნდა დასრულდეს, ხო, თუ ყველაფერი წავა გეგმის მიხედვით, 2020 წლის ბოლოს უნდა შეძლოს უკვე ოპერირება, რაც იმას ნიშნავს, რომ გვექნება 600,000 კონტეინერებში რომ გავზომოთ დამატებით ყოველწლიური გატარების საშუალება. ანუ და უფრო მეტი, ვიდრე ახლა გვაქვს სულ. ანუ პირველი ფაზის მერე გავაორმაგდებთ ფაქტობრივად გამტარუნარიანობას და ამავდროულად რა გარანტია გვაქვს, რომ აითვისებს ანაკლიის სპორტი, ხო, ამ გამტარუნარიანობას, იმიტომ რომ არარენტაბელურობა ნიშნავს, რომ ვერ შეძლებს რომ იმუშაოს. ორმა ძალიან მნიშვნელოვანმა და ისეთმა სტატუსიანმა კომპანიამ ჩაატარა გამოკვლევა ბაზრის, რომლებმაც თქვეს, რომ ყველაზე პესიმისტური პროგნოზით 2025 წელს ანაკლიის სპორტიც იმუშაოს მაქსიმალურ უტილიზებად. ანუ ისიც აითვისებს მთლიანად თავის გამტარუნარიანობას და
იმედია, რომ ამ დროისთვის მოუსწრებს დანარჩენი ფაზები, როცა ეს 6000-ი 900000-ამდე და კიდევ უფრო გაიზრდება კონტეინერებში, რომ გავზომ. პროექტის რენტაბელურობის დასასაბუთებლად არსებობს კონკრეტული კვლევები, რომელიც არის შესაძლებელი რომ ნახოთ და დაურწმუნდეთ, თქვათ, ამ მითის გაქრწყლების შესაძლებლობას. ნაწილი შეგვიძლია ნახოთ, ნაწილი შეგვიძლია ვერ ნახოთ. ძალიან მარტივად რომ თქვათ, ვინც გვიყურებს იმათვის, გააწეული ინვესტირება, რაც იქნება ჩადებული უკუგების კოეფიციენტის თვალსაზრისით, რამდენ წელიწად შესაძლებელია ამ დახარჯული თანხების ამოღება? 3 წელი ოპტიმისტური პროგნოზით, 5 წელი არა პესიმისტური პროგნოზით. ამავდროულად რო შევხედოთ ციფრებს, ხო, რა ციფრებზია საუბარი? ეს არის ერთ კონტეინერზე გადამზიდავი კომპანია დახარჯავს $60-$130. ახლა რო წარმოიდგინოთ ფოთის პორტში მაგალითად რო გაიარა 500000-მა კონტეინერმა შარშან, დაახლოებით 500000-მა კონტეინერმა, ჩათვალეთ, რომ თითო კონტეინერზე გადამზიდავი კომპანია თუ $60 ზოგავს, სად ექნება მას სურვილი, რომ გაატაროს ეს თავისი ტვირთი? და ის თავისი ამ ფასით აჯობებს არა მარტო ფოთის პორტს, არამედ აჯობებს ნოვოროსისკს და რამდენიმე პორტს კიდე შავი ზღვის. ანუ კონკურენტული უპირატესობა ექნება. კი, აჯობებს აუცილებლად. და საუბარი, როცა საუბრობთ, რომ არაფერი ისეთ მნიშვნელოვანი არ არის ამ ანაკლის სპორტში, ეს კიდე ერთი მითი რა, ერთი ჩვეულებრივი პორტი იქნება რა, რაც გემი შემოვა, გემი გავა. ანუ ეგრე მარტივი საქმე არ არის. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ახლა შავ ზღვაში რაც შემოდის გემები, მათი მხოლოდ 25%-ის მიღების შესაძლებლობა აქვს ფოთის პორტს. ანუ 25%-ს კი არ ვიღებთ, უბრალოდ მეტს გემის ზომიდან გამომდინარე ვერ მიიღებს ფიზიკურად. ანუ ახერხებს მხოლოდ დანარჩენებს 1500 კონტეინერამდე ტევადობის გემების მიღებას ფოთის პორტი. მაშინ როდესაც ანაკლის პორტს ექნება მაქსიმუმზე ეს, მაქსიმუმში გულისხმობ იმას, რომ ბოსფორის სრუტეში რაც გამოეტევა, ყველა გემის მიღება შეიძლება ანაკლის პორტს, როცა ასეთი გემების 75%-ის მიღება ფიზიკურად არ შეუძლია ფოთის პორტს, რომ ზვისურვოთ. ანუ ის სამუშაოები, რომ გამოვაფართოთ იქ მიწა გამოვთხაროთ და რიონი რამდენი შლამს ჩამოიტანს, იმდენი გამოვასწოთ, 1000 ვერსია მოვისმენთ ფოთისპორტთან დაკავშირებით, ფიზიკურად არ შეუძლია ამ ზომის გემებს მიღება, იმიტომ რომ არ არის იმ სიღრმეში. მახას გვარწმუნებს იმაში, უბრალოდ ამის საშუალებით შეგვიძლია ვთქვა, თუ რატომ არის განსაკუთრებული პორტი და ამის მიუხედავად მაინც რჩება კიდევ კითხვის ნიშნები იმასთან დაკავშირებით, თუ ვისთვის არის ხელსაყრელი ეს ყველაფერი და პირდაპირ მიანიშნებენ რამდენიმე ადამიანს, რამდენიმე ბიზნესმენს, რომლის ინტერესის სფეროში ჩედის სპორტის მშენებლობა, არის თუ არა ეს რეალობა? თუ ეს არის რა თქმა უნდა, ეხლა რეალობა ნებისმიერი ინვესტორი ცდილობს, რომ თვითონ რაფულსაც ჩადებს, მე ის უკან ამოიღოს, ხო? ხა ეს ხო მარტივი წესია ბიზნესის, მაგრამ აი ესე რომ წარმოვიდგინოთ, რომ ვიღაცა ჯიბეს ისხელებს, ხო? მაშინ ყველა ბიზნესზე იგივე მიდგომა უნდა ქონდეს. და ამავდროულად აქ ძალიან საინტერესო ამბავია, რომ ჯერ ერთი გარდა იმისა, რომ სამუშაო ადგილები შეიქმნება, ეს პორტი მისი არ იქნება, ანუ ამ ინვესტორის არა, სახლში არ მიაქვს, ხო? სახლში არ მიაქვს. უცხოელებზე მიწის გაყიდვასავითა რა, ანუ ის იქ რჩება ის პორტი. დროებითი სარგებლობა ექნება ამ შენებელ კომპანიას, გაივლის 59 წელი და მე შეიძლება ვიღაც სხვისი იყოს საერთოდ. უბრალოდ ეს პორტი საბოლოო ჯამში არის სახელმწიფოსი ერთი და მეორე, ჩვენ თუ ნახავთ ციფრებს, ისევ ციფრებს რომ დაუბრუნდეთ, 2025 წლისთვის დაახლოებით 5500 სამუშაო ადგილის შექმნა იქნება შესაძლებელი და თან ეს იქნება შესაძლებელი სხვადასხვა სფეროში და მარტო ანაკლის პორტზე. ანუ აქ საუბარია იმაზე, რომ მენეჯერები, ტექნიკური სტაფი, ვინც არის, ვინც იცის რაღაც შემდუღებლები და ასე შემდეგ, ანუ კონკრეტული განათლების მქონე ადამიანები, მენეჯერები, კონკრეტული განათლების არ მქონე ადამიანები, ანუ ყველა სახის სამუშაო ადგილი შეიქმნება დაახლოებით 5500-ზე მეტი 2025 წლისთვის. და გარდა ამისა, რომ ეს კონკრეტული პორტი შექმნის სამუშაო ადგილებს, პორტის ირგვლივ შენდება კიდევ ქალაქი, რომელიც კიდე დამატებით სამუშაო ადგილებს ქმნის და თვითონ მშენებლობაზე კიდე უამრავი ადამიანია დასაქმებული. ანუ ეს არ არის რაღაცა საქმე, რომ გასაგებია, რომ ინვესტორი მოგებას ნახავს, ბუნებრივია და ნახავს ძალიან ბევრს, იმიტომ რომ ამდენ მილიონ დოლარს რო დებ, რა თქმა უნდა, საპირწონე მოგებასაც ელი. მალხას კიდევ ერთი რაც არის ყოველთვის
antidasauluri khedvebit zalyan khshi rodsats ambobend rom es chventvis arari kargi vigatsam dagvazalan tundas vigatsis mier aris nakarnakhebi tundas shtatebis mkhridan nakarnakhabia es gadatsda sadgats igda unda ashendes ai amit sapasukhot rasots chemis saqvareli mitia ki chemis saqvareli mitia ro dasavlelebi gvakhoven tavze amas realurad isa ro rats tkvit ro es mchirdeba ragats akhali porti mchirdeba nebismier variantshi imtoro მომავალი წლიდან თუ არა 2021-დან ჩვენ ვეღარ შევძლებთ უბრალოდ გაზრდას ჩვენი გამტარუნარიანობის. ეს ერთი და აუცილებლად გჭირდება. გჭირდება და ვაშენებთ რაღაცა პორტს, რომელიც ახლა პატარა სხვაა ვაშენებთ რუსეთის შიში, ამიტომ ვაშენებთ კარგ პორტს, რომელიც სავარაუდოდ კონკურენციას გაუწევს ნოვოროსისკს და ამით გაბრაზებულია რუსეთი. ჩვენ ხედავთ, რომ დასავლური ქვეყნები, ამერიკის შეერთებული შტატები და ევროკავშირი ამაში მხარს გვიჭერენ, კი არ გვაძალებენ. ჩვენ უთხარით, რომ გვინდა აშენება და იმათ თქვენს რომ კარგი გვერდში დაგიდგებით. ამას ძალიან საინტერესო სტატია ქონდა გამოქვეყნებული ეკონომისტს, რომელიც საუბრობს არამარტო ეკონომიკურ ნაწილზე, რომ ამდენს მოიტანს მოგებას სავარაუდოდ აქ გაივლის აბრეშუმის გზა და რაღაც მარტო ამაზე არ საუბრობს, საუბრობს იმაზეც, რომ თუ აქ იქნება სატრანსპორტო ჰავი, რომლის შექმნის სურვილიც გვაქვს ჩვენ როგორ ქვეყანას, ეს იქნება დამატებითი მიზეზი, რომ საქართველო რჩებოდეს ევროკავშირის ყურადღების ცენტრში, იმიტომ რომ თუ აქედან ევროკავშირში წავა, დავუშვათ მაქსიმუმზე, გავზარდოთ ხო, თუ აქედან წავა ანაკლის პორტიდან 600,000 კონტეინერი 2023 წლისთვის ევროკავშირის ქვეყნებში, ეს იმას ნიშნავს, რომ 2024 წელს თუ რაღაცა დაგვემუქრება, რაღაც საფრთხე დაგვემუქრება, კონკრეტული ეკონომიკური საფრთხე დაემუქრება ევროკავშირსაც, რაც როგორც ეკონომისტი, ჟურნალი ეკონომისტი ამბობს, საქართველო ბრუნდება რადარზე დაახლოებით ესე ჟღერს პირდაპირ თარგმანში ეს ამბავი. ამიტომ კი არ გვაძალებენ, მხარს გვიჭერენ, რომ ეს ძალიან ძალიან დიდი მასშტაბის პროექტი რაღაცნაირად მივიყვანოთ ბოლომდე. ნუ ხო შევაჯამოთ, მნიშვნელოვანი ინფორმაცია გავაჟღერეთ პრინციპში, რამდენიმე მითი მიმოვიხილეთ, მაგრამ ბოლოს შეგვიძლია ვთქვათ, ვის ინტერესებშია ზოგადად მათი გავრცელება და როგორ შეიძლება ამ ყველაფრის წინააღმდეგ კონდეს თქვათ შესაბამისი ინფორმაცია, აღჭურვილები ვიყოთ მოკლედ სამი. და ყველაზე მთავარი რაც დაკარგავს სახელმწიფო იმ შემთხვევაში, თუ აღნიშნული პროექტი არ განხორციელდება, შენ ახსენე ილია ჭავჭავაძის როიდან მოდის ეკამბებიოდათ, კიდევ თუ ერთი საუკუნით გადაიწია, რა რეალობის წინაშე ამოხდება? მე იმედი მაქვს, რომ აღარ გადაიწია, იმიტომ რომ ძალიან დიდი ფული აქვს ჩადებული და მარტო ჩვენი ფული არა. ეს სხვა სახის ზარალს მოგვაყენებს უკვე, ეს თუ გადაიწევა გარდა იმისა, რომ რეპუტაცია გაგვიჭდება. ამავდროულად რას დაკარგავს უკვე ვთქვი რა, მომავალ წლიდან ჩვენ ვეღარ შევძლებთ გავზარდოთ გამტარუნარიანობა, ანუ ფოთის სპორტი იმუშავოს მაქსიმუმზე და თუ რაღაცა მოხდება სიტყვაზე ფოთის სპორტში, რომ ვიღაცას დაექცევა სადმე ნავთობი, გაჩერდება და კოლაფსის წინაშე დადგება ეგ სფერო ჩვენი ეკონომიკის, ხო? შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანია ამის აღნიშვნა, ვის ინტერესებში შედის რომ ეს სპორტი არ აშენდეს. ყველაზე ცხადი კონკურენტი არის ნოვოროსისკი და რუსეთის ინტერესებში შედის ხოლმე ყოველთვის ყველაფერი, რაც ჩვენთვის ცუდია. ამიტომ პირველი იქით ვიხედებით და ამოწმებთ და კი მართლა ჩანს რაღაცა რუსული კვალი, რომ მას შეიძლება ეს არ უნდოდეს. არ შედის ეს ფოთის სპორტის ფლობელი კომპანიის ინტერესებში, იმიტომ რომ სავარაუდოდ კონკურენციას ფოთის სპორტსაც გაუწევს ანეკლის პორტი და ეს ამბები, ფოთის სპორტის ირგვლივ დაწყებული ამბები, რომ ჩვენ თვითონ და ჩვენ გავაკეთებთ, ძალიან გავს, როგორც ერთ-ერთი ეკონომისტი ამბობს, აი იმ სიტუაციაში, რომ ყოველთვის ახალი პორტი შენდება, ძველი პორტის მფლობელები იძახიან, რომ ათქინათ ახლის აშენება, ჩვენ გადაგვაიარაღეთო რა. და მე არც ახალი შენდება და არც ძველი არ გადაიარაღდა. ამიტომ ბევრი დაინტერესებული მხარეა, როგორც აშენების, ასევე არაშენების და ჩვენ ხედავთ, რომ სწორედ მათ შორის მიდის რაღაცა ჭიდაობა და ხელების გადაგრეხვა იმაზე, გავა თუ არა საბოლოო ჯამში ანაკლის პროექტის, ანაკლის სპორტის იდეა და იხლავს თუ არა დღის სინათლეს. ასე რომ ჩვენ ველოდებით 2021 წელს ორშაბათ 19 საათზე ჰეშტეგიდან გაიგეთ აშენდა თუ არა ანაკლის სპორტი. მადლობა მახას ამ ინფორმაციისთვის და იმედია ნებისმიერ ინფორმაცია სასაც მაყურებლებით, ჩვენ წავაწყდებით მაყურებელი წავწყდება, გადაამოწმებს, გადაამოწმებს ფაქტი, ეს ჰეშტეგი არის ჩვენთვის უცვლელი ჰეშტეგი. მადლობა. და თუ რაღაცას თქვენი თუ არ გადაამოწმოთ, შეგიძლიათ ყოველთვის მოგწეროთ და ჩვენ თვითონ კითხავთ ისეთ ადამიანებს, ვისაც ჩვენზე და თქვენზე ცოტა უკეთეს ცოდნა აქვთ ეკონომიკაში და გვეუბნებიან ხოლმე საით გავაკეთეთ. ჩვენ ონლაინად. მადლობა. მადლობა. მახას რეხვაშვილს მომშვიდობებით და გვერდდება მარიამ ტაკიძე, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ ბიზნესის სოციალური პასუხისმგებლობის როლზე და ამ პასუხისმგებლობის
მნიშვნელობაზე, მარიამი ისაუბრებს UNICEF-ისა და hashtag-ის ერთობლივი პროექტის პარალელებში. დიახ, აღნიშნული ჯანდაცვის სამინისტრო კომპანია M-კვადრატთან და გაეროს ბავშვთა ფონდთან ერთად დეინსტიტუციონალიზაციის პროცესის ფარგლებში დიდი ღომში შესაძლებლობის შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის მცირე საოჯახო სახლი დაარსა UNICEF-ისა და hashtag-ის ერთობლივი პროექტის პარალელებში. დღეს კიდევ ერთ სიუჟეტს იხილავთ, თუმცა მანამდე მარიამი თავად მოგვიყვება მისი გამოცდილების შესახებ, როდესაც არშულ სიუჟეტს ამზადებდა. მარიამ, საღამოშიდობისა. გესალმებით, მარიამ, უფრო სლაიდ ველოდები ჩვენგან ინფორმაცია სახლიშთული საოჯახო სახლის შესახებ და საინტერესოა ვის რა როლი ჰქონდა ამ საოჯახო სახლის დაარსების პროცესში. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ჩვენ ვისაუბრებთ, თქვენ როგორც აღნიშნეთ უკვე, სახელმწიფოს ბრუნველობის ქვეშ მყოფი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების შესახებ, რომლებიც სწორედ ამ პროცესებიდან გამომდინარე, რაც არის დეინსტიტუციონალიზაციის პროცესები, დატოვეს, ასე ვთქვათ, დიდი საცხოვრებელი დაწესებულებები, დიდი თავშესაფრები და კონკრეტულად 7 ბავშვზეა საუბარი, რომლებიც ცხოვრობენ ამ ეტაპზე დიდ დიღომში, დაარსებულ საოჯახო ტიპის სახლში და საინტერესო კონკრეტულად ამ სახლის მიმართებაში არის ის, რომ ეს ამ სახლის დაარსებაზე სამი მხარე მუშაობდა, შეიძლება ითქვას, როგორც სახელმწიფოს ჯანდაცვის სამინისტრო, ასევე არასამთავრობო ორგანიზაცია გაეროს ბავშვთა ფონდი და ასევე რაც მთავარია, კერძო სექტორი, ანუ კონკრეტულად ამ შემთხვევაში M-კვადრატი და აქ შეიძლება ვისაუბროთ უკვე სწორედ კერძო სექტორის სოციალური პასუხისმგებლობის შესახებ, როდესაც სხვადასხვა კომპანია ინტერესდება და მიზნად ისახავს სოციალური გარემოს გაუმჯობესებას და ასე ვთქვათ სოციალური გამოწვევების პრობლემების მოგვარებაში თავისი წვლილი შეტანა. მანამ საინტერესო ასევე ისიც სახელმწიფოს როლი აღნიშნულ საკითხთან მიმართებაში, როგორი პოლიტიკა აქვს მცირე საოჯახო ტიპის სახლებთან მიმართებაში. ჩვენ ვიცით ბავშვთა სახლები, სადაც დიდი რაოდენობით ბავშვები არიან გათავსებული, რითი განსხვავდება ერთმანეთისგან ეს ორი სერვისი ერთმანეთისგან? დიახ, ანუ მთავარი რაც არის ამ შემთხვევაში დეინსტიტუციონალიზაციის პროცესი უნდა ვახსენოთ კიდევ ერთხელ, რადგანაც ეს პროცესი გულისხმობს ბავშვებისთვის ალტერნატიული მზრუნველობის სივრცის შექმნას და ეს ალტერნატიული სივრცე შეიძლება იყოს კონკრეტულად ეს მაგალითი მცირე საოჯახო ტიპის საცხოვრებელი, ასევე შეიძლება იყოს მინდობით აღზრდა და ასევე შეიძლება იყოს ბიოლოგიურ მშობლებთან ბავშვების დაბრუნება. ეს სამივე, ასე ვთქვათ, სამი ალტერნატივა უკეთეს, როგორც სპეციალისტები ამბობენ, უკეთესია ვიდრე ბავშვების დატოვება დიდ საცხოვრებელ დაწესებულებებში, რადგანაც ამ შემთხვევაში ყურადღება არ ექცევა ინდივიდუალიზმს, ასე ვთქვათ, და ბავშვების ინდივიდუალურ საჭიროებებს. მაშინ როდესაც მაგალითად კონკრეტულად მცირე საოჯახო ტიპის სახლში ბავშვების ინდივიდუალურ საჭიროებებს უფრო მეტი ყურადღება ეთმობა და რამდენიმე სპეციალისტი ერთად ზრუნავს, რომ თითოეული ბავშვის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობები განავითარონ და მიიღონ ის მაქსიმუმი, რა მაქსიმუმის მიღებაც შეიძლება კონკრეტული ბავშვის შემთხვევაში. მაგრამ საკმაოდ იშვიათია, მეგონი, ჩვენს ქვეყანაში მსგავსი პრეცედენტი, როდესაც ბიზნესი იღებს საკუთარ თავზე ამ ტიპის პასუხისმგებლობას და ასეთ მნიშვნელოვან საქმეში, ვთქვათ, თავის წვლილში აქვს. როგორია, ვთქვათ, მათი პოზიცია ამასთან დაკავშირებით და რამდენად მოუწოდებენ ისინი, ვთქვათ, სხვა ბიზნეს განახორციელონ მსგავსი ტიპის ნაბიჯები და შეიტანონ საკუთარი სოციალური წვლილი ქვეყნის, ვთქვათ, განვითარებაში? კონკრეტულად M-კვადრატის მაგალითით, როგორც კომპანიის წარმომადგენელმა ჩვენთან საუბრის დროს აღნიშნა, რამდენიმე მიმართულებით მუშაობენ და რამდენიმე მიმართულებით ცდილობენ საქართველოში, ასე ვთქვათ, რეალობის შეცვლას და მათი წვლილის შეტანას, შეიძლება ითქვას. რაც შეეხება ჯანდაცვის სამინისტროს, ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელსაც ვესაუბრეთ და როგორც აღნიშნა, სწორედ ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ვთქვათ, ბიზნესის აქტიურობა, ბიზნეს სექტორის აქტიურობა, რადგანაც როდესაც საქმე ეხება, ასე ვთქვათ, ყისიერ რეაქციას და სხვადასხვა სახის ძვირადღირებულ პროექტებს და სოციალური მიმართულებით ქვეყანაში არსებულ გამოწვევებს, ნამდვილად მნიშვნელოვანია ბიზნეს სექტორის აქტიურობა და მონაწილეობა. დიახ, მარიამ, ბოლო კითხვასაც დაგისვამთ, როგორი გარემო იყო, როგორი გარემო დაგხვდა შენ პირ
პირადად, როდესაც იყავი ან სულ მცირე საოჯახო ტიპის სახლში, ჩვენს მაყურებელსაც რომ უყო ის დაბეჭდილებები, რაც ჩვენ ქონდა იქ. აღნიშნულ სახლში, რომელიც დიდი ღომში მდებარეობს, სულ 7 ბავშვი ცხოვრობს. 7 ბავშვი, მათი აღმზრდელები, რომლებიც ასე ვთქვათ, საათობრივად იცვლებიან. სხვადასხვა სპეციალისტი მუშაობს ამ ბავშვებთან ძალიან აქტიურად. გარემო არის, ასე ვთქვათ, ძალიან ნათელი და ფერადი და რაც მთავარია, ასე ვთქვათ, ადაპტირებული თითოეული ბავშვის საჭიროებაზე მორგებული. და როგორც აღმზრდელები აღნიშნავენ, ბავშვები ოქტომბერში მივიდნენ აღნიშნულ სახლში და ამ 10 თვის განმავლობაში, ამ 9-10 თვის განმავლობაში ძალიან ბევრი მიღწევა აქვთ უკვე ბავშვებს, ბავშვების ნაწილს, ასე ვთქვათ, უფრო სწორად არ შეეძლოთ დამოუკიდებლად კოვზის საკვების მიღება, ასე ვთქვათ, კომუნიკაციაში ნაკლებად შედიოდნენ აღმზრდელებთან. დღეს კი შეიძლება ითქვას, რომ 7-ვე ბავშვი ძალიან აქტიურია და უკვე დაინტერესებული არიან სხვადასხვა მიმართულებით. ერთი ბავშვი უკვე ამბობს კიდეც, ასე ვთქვათ, სიტყვებს, იცის 20-მდე თვლა და შედეგები არის რეალური, რა შედეგებზეც, ასე ვთქვათ, ეს აღმზრდელები და სპეციალისტები საუბრობენ. სწორედ ამ შედეგებს ნახავთ მარიამ შენ მე მომსადაგო სიუჟეტში, მარიამ ტაკიძეს. მე მშვიდობები, ჩვენ კი ნახავთ ვიდეოს იმის შესახებ, თუ რა ხდება მაშინ, როდესაც სახელმწიფო, კერძო სექტორი და ასევე გაეროს ბავშვთა ფონდი ერთიანდებიან ისევ და ისევ ბავშვების უკეთესი მომავლისთვის. მარიამ ტაკიძეს რომ მშვიდობებით, ჩვენ კი ნახოთ ეს ვიდეო, რომელიც #ის და UNICEF-ის ერთობლივი პროექტის პარკებში მომზადდა. სახელმწიფო მზრუნველობაში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებისთვის დიდი ღომში ადაპტირებული მცირე საოჯახო სახლი ოქტომბრიდან ფუნქციონირებს. სახლის მთავარი მიზანია აქ მცხოვრები ბავშვებისთვის ოჯახური გარემოს შექმნა და ასევე მათი განვითარებისა და დამოუკიდებლობის ხარისხის გაუმჯობესებაზე ზრუნვა. მცირე საოჯახო სახლის დაარსების პროცესში რამდენიმე მხარე, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო, გაეროს ბავშვთა ფონდი, ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტო და კომპანია M კვადრატი იყო ჩართული. თითოეულ მხარეს ჰქონდა თავისი როლი, რასაკვირველია, M კვადრატმა ეს შენობა ააშენა, უსასყიდლოდ გადმოსცა ჯანდაცვის სამინისტროს, UNICEF-ის და ასევე ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით მოხდა აი ამ სახლების აღჭურვა. ჯანდაცვის სამინისტრო აფინანსებს ამ ქვე პროგრამას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისათვის და მძიმე შეზღუდვის მქონე ჯანმრთელობის პრობლემების მქონე ბავშვებისათვის მცირე საოჯახო ტიპის სახლებს. ეს სახლები ბევრად უკეთესია დიდი ზომის ინსტიტუციებისაგან იმით, რომ აქ არის უფრო ოჯახთან მიახლოებული გარემო და შესაბამისად ბავშვებს საშუალება აქვთ ინდივიდუალურად განვითარდეთ, რომელიც არ იყო თქვა დიდი ზომის ინსტიტუციებში. ქვეყნისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას არ ქონდეს დიდი ზომის ინსტიტუციები, სადაც ბავშვებზე ვერ ხდება ინდივიდუალური ზრუნვა. ჩვენ ვფიქრობთ, იმედი გვაქვს, რომ სხვა ბიზნესების დაინტერესებიან აი ამ პროექტით და გვინდა, რომ კიდევ გავხსნათ ესეთი სახლები, სადაც მხოლოდ 7 ბავშვი განთავსდება, მაქსიმუმ 7 ბავშვი განთავსდება და შევძლებთ, რომ მოვახდინოთ დიდი ზომის იმ ორი დაწესებულების დეინსტიტუციონალიზაცია, რომელიც ამ წუთას გვაქვს ქვეყანაში. შეზღუდული შესაძლებლობის კორე ბავშვებისათვის. ქვეყანაში მიმდინარე დეინსტიტუციონალიზაციის პროცესის ფარგლებში, რაც ბავშვთა უფლებათა დაცვასა და ბავშვზე ზრუნვის რეფორმას მოიაზრებს, სახელმწიფოსა და ბიზნესის თანამშრომლობის ერთ-ერთი მაგალითი სწორედ ეს მცირე საოჯახო ტიპის სახლია. ჯანდაცვის სამინისტრომ M კვადრატთან თანამშრომლობა სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში დაიწყო. ზოგადად M კვადრატის როლი არსებულ პროექტთან მიმართებაში იყო, რა თქმა უნდა, სამშენებლო მხარდაჭერა და ჩვენმა გუნდმა, ესე იგი პროექტირების პროცესიდან დაწყებული აღსრულება, ანუ მთლიანი შენობის კონსტრუქცია და დასრულება და იმ სახის მიცემა, რა სახეც აქვს ახლა რეალურად, განახორციელა თვითონ. ანუ ჩართულები იყვნენ ჩვენი დიზაინერები, რომლებმაც გულთან ახლოს მიიტანეს ბავშვების მდგომარეობა და შესაბამისად თითოეული დეტალი, როგორიც არის კარიდან დაწყებული ფანჯარა და თუნდაც ფარდის ფერი, გათვალეს იმ მათზე მორგებული, რომ ყოფილიყო და რომ მათ ეგრძნოთ თავი ზუსტად ისე, როგორც საკუთარ სახლში. ბავშვის შესაბამისი განვითარებისთვის მნიშვნელოვანია ის იზრდებოდეს ოჯახში ან გარემოში, რომელიც გავს ოჯახს. დიდი ზომის ბავშვთა სახლების შემთხვევაში კი ნაკლებად საიმედოა ბავშვებს ექნებათ შესაბამისი პირობები საკუთარი შესაძლებლობების სრული გამოვლენისა თუ განვითარებისთვის.
ამ სახლის ამოცანაა ოჯახური ზრუნვის მოდელი შექმნას ბავშვებისთვის, რომლებიც თავიანთ ბიოლოგიური ოჯახების მიღმა არის, რომელიც სხვადასხვა მიზეზის გამო ოჯახებმა მიატოვეს. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ასეთი ბავშვები იზრდებოდნენ ოჯახურ გარემოში, ჰქონდათ ყველა ის შესაძლებლობა განვითარების, როგორც ჩვეულებრივ ოჯახის ბავშვს. Და სწორედ ამაში მდგომარეობს მთელი მოდელის ხიბლი, რომ ეს არ იყვნენ ბავშვები იზოლირებული ცხოვრებისგან, არამედ ეს იყვნენ ბავშვები, რომელიც როგორც შიგნით, ასევე გარეთ ღებულობენ ყველა იმ მომსახურებას, ჰქონდათ საშუალება იმ ურთიერთობების, რომელიც ყველა სხვა ბავშვს აქვს. გაეროს ბავშვთა ფონდის ამოცანა იყო, რომ თვითონ ეს მოდელი შეგვექმნა, ანუ გაგვია ზრებინა მოდელი ბავშვებისთვის, რომელიც ოჯახს დაემსგავსებოდა, მაგრამ თუმცა არ არის ოჯახი მოგეხსენებათ. ჩვენი ამოცანა იყო ჩართული ყოფილიყავით ყველა აღზრდელის და პერსონალის ტრენინგში და დღემდე ჩვენ ვაგრძელებთ მეთვალყურეობას და სუპერვიზიას ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების საშუალებით, როგორც არის გადავარჩინოთ ბავშვები ან სოციალურ მუშაკთა საქართველოს ასოციაცია. ამ მცირე საოჯახო სახლში თბილისის შვილ ბავშვთა სახლიდან 10 თვის წინ 7 ბავშვი გადავიდა საცხოვრებლად. ბავშვები მსგავსი მდგომარეობითა და დიაგნოზით ზრუნვის მსგავსი საჭიროებებითა და შესაბამისი ასაკით. კვება, თამაში, განვითარების საათები, ძილი. ამ ყოველდღიურ რუტინაში უკვე შესამჩნევია ბავშვების მცირე თუ დიდი მიღწევები, როგორც სპეციალისტებისთვის, ასევე აღზრდელებისთვისაც. ჩვენ ვართ სამსმენად დაყოფილი, ყოველ მესამე დღეს გვიწევს მორიგეობა. ვარ 24 საათის განმავლობაში, ეს ერთი დღე, შემდეგ უკვე ორი დღე ვისვენებ, შემდეგ ისევ ახალად მოვდივარ. ეს 24 საათი არის აბსოლუტურად ჩართული ბავშვებთან, აი არის პერიოდი, როცა ღამეც არ ძინავთ მათ და შესაბამისად ჩვენც მათთან ერთად ვათენებთ. თუმცა უმეტესად 7 და წყნარი ღამეები გვაქვს დღის განმავლობაში. ვცდილობთ მაქსიმალურად, რომ აი ეს მზრუნველობა, რაც ამ ბავშვებს აკლიათ განსაკუთრებულად, ეს მივცეთ, იმიტომ რომ ან წარმოიდგინეთ, არიან ბავშვები, რომლებსაც პარალელურად იმის არ ოჯახი არ აქვთ, აქვთ მრავლობითი დაზიანებები, მრავლობითი ჯანმრთელობის პრობლემები და მათი მდგომარეობა გაცილებით უფრო რთულია ვიდრე დანარჩენი ბავშვების. ან ჩვენ არ ვართ რეალურად უბრალოდ მომვლელები, ამ ბავშვებისთვის ვართ საყრდენი ძალა, რომლითაც ისინი ცდილობენ და მაქსიმალურად შევეცდებით ჩვენც მათთან ერთად, რომ მომავალი რაღაც კუთხით მაინც შევუქმნათ. ჩვენ ყავს მულტიგუნდი, ჩვენი პედიატრი, ოკუპაციური თერაპევტი, ფსიქოლოგი და ასევე დამხმარე მოწვეული სპეციალისტები, რომელიც ეტაპობრივად გვჭირდება ხოლმე და ბავშვებზე მუშაობენ და რეკომენდაციებს გაცემენ მე ჩვენი აღზრდელებისთვის, რომ ისე წარმართონ ინდივიდუალურად ბავშვებთან მუშაობა. პლუს კიდე ეს ოჯახური გარემო, ეს ფუსფუსი, ასე ვთქვათ, სახლში რაც ხდება, ეს მათთვის მათი თავისუფლებისთვისაც მეტად კარგია, ემოციური განვითარებისთვის ძალიან კარგია და კომუნიკაციური კუთხით განვითარებისთვის. რა თქმა უნდა, ესე პატარ-პატარა სახლები, საოჯახო ტიპის, უფრო მეტად სასარგებლო იქნება ბავშვებისთვის, მათი განვითარების კუთხით, სითბოს განაწილების კუთხითაც და სოციალიზაციისთვის, რა თქმა უნდა. ამ გარემოს იმდენად დიდი მნიშვნელობა აქვს, ეს შეიძლება მზაობა ქონდეს აღმზრდელს იმისა, რომ ბავშვებთან კარგი ურთიერთობა ქონდეს, მაგრამ რაოდენობის გამო, ბავშვების რაოდენობის გამო ამას ვერ შეძლებს. 7 ბავშვი როცა ყავს, ეს ჩვეულებრივი ოჯახური გარემოა. ადამიანებს ყავთ 7 ბავშვი ოჯახში და ახერხებენ თითოეული მათგანის განვითარებაზე ზრუნვას. ანალოგიური სიტუაციაა აქაც. როცა თემურად ცხოვრობს ძალიან ბევრი ბავშვი დაჯგუფებულად ერთსა და იმავე ადგილას და 30 ბავშვი ერთ ჯგუფში ვერანაირად ვერ შეძლებს, ვერც აღმზრდელი, ვერც ფსიქოლოგი, ვერც ვერავინ, რომ ეს ბავშვები როგორღაც წინ წამოიყვანოს. ერთ-ერთი ბავშვი იძახის აქტიურად დედას. რამდენიმე დღის წინ მოხდა საავადმყოფოში და რომ მივედით და დედაო რო დაიძახა, გაოცნა ნექცნები, იმიტომ რომ ანუ აქამდე ხმა არ მოუღიავ, ანუ უკვე ბავშვი ამჩნევს იმას, თუ რა განსხვავება აქვს სხვა ადამიანსა და მის გვერდით მუდმივად მყოფ ადამიანს შორის. ბავშვთა სახლების ეტაპობრივი ჩანაცვლება ალტერნატიული სერვისებით, როგორიცაა რეინტეგრაცია, მინდობით აღზრდა თუ მცირე საოჯახო ტიპის სახლები, ქვეყნის ერთ-ერთ პრიორიტეტს წარმოადგენს. შესაბამისი სოციალური პროექტების უფრო დროულად განსახორციელებლად მნიშვნელოვანი როლი ენიჭება თანამშრომლობას სხვადასხვა სახელმწიფო, კერძო თუ არასამთავრობო სექტორს შორის. ჩვენ ვიხილეთ სიუჟეტი, მადლობა მარიამ ტაკიძეს და მნიშვნელოვანია ისიც ვთქვათ მაგდა, რომ აღნიშნული ტიპის საოჯახო სახლები
გაცილებით უფრო ეფექტიანია ვიდრე ბავშვთა სახლები, რადგან მარიამაც ნახა იქაური გამოცდილება გაგვიზიარა, რადგან თითოეული ბავშვი უფრო მალე ვითარდება და მისთვის გაცილებით ოჯახური გარემო იქნება. Და რაც თავია ბიზნესის სოციალურ პასუხისმგებლობასაც გაესვა ამ სიუჟეტის საშუალებით. დიახ, ლევან დევაძე უნდა შემოგვიერთეს ჩვენ პირდაპირ ეთერში, როგორც ვიცით, აქცია მიმდინარეობს. ლევანი სამწუხაროდ ვერ შემოგვიერთება, თუმცა თქვენ შეგიძლიათ თვალი ადევნოთ. საინიციატივო ჯგუფმა დაიცავი ძველი ბათუმი დღეს 29 ივნის ბათუმში რივიერა ბათუმის ტერიტორიაზე დაგეგმილი მშენებლობის წინააღმდეგ საპროტესტო აქცია დაანონსა. აქცია საღამოს 19 საათზე დაიწყო მემედ აბაშიძის პირველ ნომერში იუნკერების სკვერთან. ჯერ კიდევ ხარია თქვენი დანახვა, რომ ბათუმები კიდევ ვარ და გვიყვარს ჩვენი ქალაქი. და ამ ქალაქს დათვაში ხდება. დათვაში ხდება უაზრო, ნაჩქარევი გადაწყვეტილებებიდან. ზოგჯერ შეცდომა შეიძლება უნებლიეთაც მოუვიდეთ. ზოგჯერ კუი დაფარვით მოხდეს ეს შეცდომა. ამიტომ ჩვენ მოქალაქეები ფრინველად უნდა ვიყვეთ და ყველაფრის უფლება არ უნდა გქონდეს. ჩემი აზრით პოზიცია ესეთია და ბოლომდე ვიბრძოლებ. დღეს ჩვენ გვექნება მცირე პერფორმანსი, ზათვარ ამჯვარს მე გავეკრა და ამიყვანეთ სლაპა სადა. შოთა. გადავწემ შოთა. გამარჯვებული სამაბიტი. აბნაი რაღაც მოვითვით რომ რაღაც დაუპატიჟებელ სტუმრებს ბოსტონში და ბახში და სკვერში და ასე შემდეგ კულტურას ერთლიან მრავალწლიან კულტურას ახობენ იცავენ ხოლმე. თუნდაც ფიქრობთ ეს არის რაღაც კულტურების ოპო. ისტორიის კულტურის წინააღმდეგ მიდიან ადამიანები და ჩვენ ვთქვით რომ დავიცოთ როგორია ეს კულტურა. კიდე არ გინდა მაინც რაღაც კულტურულ ადამიანებთან, კულტურის მტრებთან გვაქვს ომი და გადაწყვეტილი რომ სამშობლოდ დავუდგეთ, რომ სხვა შედეგი ქონდეს რაღაც ვერანაირად ვერ მოვიდეთ, ომი და სამართლებრივი ზნეობაზე და საუბარი აღარ არის და აი ცი ამ აქციის დასასრულს ჯანდახოთ რა გამოსავლებია. Ну, вот давай вот на территории научат, давачат урод этот момент, вот. Ара, принцесса отеля вот. Нино. Нино, я ищу. დაიცავი ძველი ბათუმის წავრები რივიერა ბათუმის ტერიტორიაზე სათავჯენების მშენებლობას აპროტესტებენ ბათუმში იუნკერების სკვერთან რამდენიმე მოტივით, რამდენიმე მიზეზით. პირველი არის ის, რომ ამ მშენებლობით ძველი ბათუმის ისტორიული სახე დაირღვევა და ასევე მეორე მიზეზი არის ის, რომ ქალაქის ბუნებრივი ვენტილაცია დადგება საფრთხის წინაშე. დიახ, ჩვენ უნდა გადავდეთ მანქანა შემდეგ ჰეშტეგზე 27 ივლისს ბათუმის კინ კონსერვატორიაში ბერკემერების ოჯახის კონცერტი შედგა. უვე ბერკემერი გერმანელი დირიჟორია, ხოლო მისი მეუღლე ქართველი მევიოლინე ბელა მახარაძეა. კონცერტს გარდა ესთეტიკური სიამოვნებისა, ასევე რამდენიმე სხვა მიზანი და დატვირთვა ჰქონდა. პირველ რიგში ის ევროპული, ამ შემთხვევაში კი ქართულ-გერმანული კულტურული ურთიერთობის გაღრმავებას ეძღვნებოდა. უეც და ბელა საკუთარ თავს ქართული კულტურის ელჩებად მიიჩნევენ და ყოველთვის, როდესაც ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში ატარებენ კონცერტებს, აუცილებლად აშხერებენ ამ კონცერტზე ქართულ კომპოზიციებს, რითიც ხელს უწყობენ ევროპელი მსმენელისთვის ქართული ჟღერადობის უკეთ გაცნობას. გარდა ამისა, მაგდა ბელა მახარაძემ სწორედ მისი მუსიკალური კარიერა 38 წლის წინ აღნიშნულ კონსერვატორიაში დაიწყო და მისთვის ეს ერთგვარი წარსულში დაბრუნება იყო და ჩვენ უნდა შემოგთავაზოთ ჩვენს მიერ მომზადებული ვრცელი სიუჟეტი აღნიშნული ოჯახის შესახებ და მათი მუსიკალური კარიერაც მიმოვიხილოთ. ასევე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადოთ აჭარის ტელევიზიის ოპერატორს ნიკოლოზ კაჭარავას გაწეული შრომისთვის. ჩვენ გიტოვებთ ამ სიუჟეტს და გემშვიდობებით უკვე ხვალ დავბრუნდებით ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით დროებით. დროებით, ასევე ადევნეთ თვალყური ჩვენს Facebook გვერდს. კარგად ძანდებით.
Musika aertianebs, musika atavisuplebs, musika amegobrebs, musika akavshirebs satkmels adamianebtan da adamianebs moulinebtan. Kartul germanuli ojakhis samomavlo kavshirits tavidan soret ase shedga. Oratas meva stumaris dirigjori Liana Isakatsas orkestri. Es celi sustad es celi me pirvelat shekhvetar chems meukle imitom chemi bela daukras Liana Isakatsas orkestra. Es concerti chventris taim nishnelovani imitom chems meukle ares katveli meval germaneli. Sayan kargi idea katoli da germaneli da europuli musika sertat chven daukras. Մրավալք վեղանաս շորիս սակարտվոլոշի վիզիտի կամուրջավուլի դա սապասուխես պկեպուլա։ Ախլայիս էրտկվարի դաբրուն է բա իմ սենազ է, ռոմոզեց ոտտատ վրամետից լիս պիրվելած արստակի էրտրովուլատ, սմենելի Հրածլի սասակշի դավուկարի մեպ իրվելա թակավիտգի պեխի, ձալիան միշնուլովանի է դղեմանդելի կոնցերտի չեմ թվիս, միտորոչ եմ մուսիկալուրի կարի կարիերը սորետ ամսենաս է շետգա, ամբոպ է շինարուղ տել սոշենդովա Հոնդ ոտցնեպիս օրգայնձեպիտ, Եվրոպ ուրի դղեպիս պարգլեպշի դասկնիտ խոնիստի է բազը դրոց տա ադգիլից էրդի մուսիկալուրի ոջախիս սխադասխած էրստա այդմում։ Հատումստ ումրոպս որի վիրտուոսի, ձալիան մաղալի դոնիս մուսիկոսեպի, ես արմ սոպլիո դոնիս մուսիկոսի, կոմպոսիտորի բիանիստի ու է բերգեմերի, կալբատոնի բիլա մախարաց է մի վիոլին է, ռոմելի ծարիս մշվիտովի սելչի։ Մուսիկ ոսաբիմ շվիդոբիստույս ալբատ ասը շեիցլեմամ թելիմ սակմիանոբիսադա մուսիկ ալուրիկ արիարիս դասատավուրեբա ռոմոսած բելադա ուվեմ թել թավիս ծալիսխմելաս ութմաբեն։ Հալովնեբա իարաղի ամատխելշի, ի Չեմս մեր ուղղես կոնդա որիաթաս խուտծ էլս չամուղակալիբա ման կապկասիուրի կամերուլի որկեսրի, դե եսիկո սամշվիդոբո միսի դատվերթուլի ադու, չվեն դավիոդիտ, իսետ ադգիլեպշի սադացա ռուգորիցա էրգնետի, ապխազետիկ շի գինդոդագակ էթեբադայի մաշի խողոլթույս սիլովդարով, այդ չվենի ուծնեբայի որո չավսուլի գավի չեչնեչի դա իկ սա ումար սիտուասի շիկագույ մարդա կոնցերտի, դա չեմ մեղլիս ուծնեբայի ուասև է հետքվա խալքի արգվին դա խալքո կալաշնիկովի, դա ուգրատ մուսիկա շեվասրու Սակարտվոլդան ծոտախնիտ գերմանի աշի կադավինացուլոտը չվենի ամբիսկ միրապս գերմանելիմ սմենելիս է դա կարտվուլի մուսիկիս կավշիրապսած ուգիտխոտ օրիոց է դղույթ, ռա ուգվարդ, ռա մոսոնդտը, ռա աղապտովանեպտ սազգրոպս միղմա։ Գերմաներ խիալխի ծայան ուգված կատուլի մուզիկա, իմիտոմ այս մուզիկա արիս ծայան էմոցիոնալ ուրի, խովրդույս այս մուզիկա արիս սուլի դա գուլի։ Շիրատ մողտարայիս մերում սենազևտ գավարդըմ խերի թունդած ան ուգրավ կարտունած արմեպսրով ծրեմլի չամուզդենի է տվալևզ է, դա ես չեմ թիս խոյլապերի է, այսիակ էթեպեն այ խելզե իսմեմ են ռոմ, կես միտալ ժրուանտ էլի ուվլիտ, ծրեմլիս դիտ է, ես խիտև չեմ թիս խոյլապերի է.
როდესაც მუსიკას ცდება მუსიკისვე საზღვრებს და ის შენთვის ახლობელი ქვეყნისა თუ კულტურის წარმოჩენის საშუალებად ყალიბდება, აღარც შენ ხარ მხოლოდ მუსიკოსი, რადგან შენ ქართული ჟღერადობის გამავრცელებელი სრულუფლებიანი ელჩი ხდები. ნახე ეს რა ლამაზი, ეს არის რა ლამაზი კულტურა და ხალხი, საჭმელი ყველაფერი, ღვინო ყველაფერი არის ძალიან კარგი და ლამაზი. ყოველთვის მნიშვნელოვანი ჩვენთან არის ქართული მუსიკა. იმიტომ ჩვენ ვართ როგორც ელჩი, ქართულის მუსიკის ელჩი. გაატარეს აფხული საქართველოში ასევე პატიჟებით მრავალი სხვადასხვა ქვეყნის ტურისტს მას შემდეგ, რაც საქართველომ ანტისაოკუპაციო აქციის საპასუხოდ მორიგი ავიასანქციები იწვნია ერთ მორწმუნე მტრისგან. ევროპულ ოჯახში დაბრუნების გზაზე საქართველო თავის ნაბიჯებს ავად თუ კარგად მაინც დგამს. ომიც რომ მიმდინარეობს, მე 99%-ით ურჩევ იმ მუცხოელს, რომ ჩამოვიდეს და დაისვენოს და რატომ? იმიტომ რომ იმ პოლიტიკური დაძაბულობის გარდა საქართველოში არის უამრავი კარგი სანახავი. ძალიან დიდი იმედი მაქვს და მოლოდინიც, რომ ეს იქნება კონცერტი, რომლის შემდეგ უფრო სწრაფად დაჩქარდება ჩვენი ევროპაში გაწევრიანება და რატომ? იმიტომ რომ უვე თვითონ არის ძალიან ესეთი ცნობილი პიროვნება და პირველი გერმანელი, ვინც მიიღო საქართველოს მოქალაქეობა. ეს იყო პირველი გერმანელი და ეს ნიშანდობლივი არის. და ძალიან დიდი სიტყვა ეთქმის მას, როგორც პოლიტიკურად შეიძლება, ისე მუსიკალურ სამყაროში. ჩინარულ მღვდელს შენდობა არ აქვსო, ასე დავიწყეთ ამბის თხრობა და ალბათ იგივე თქმა ახლაც შეიძლება. ქართული ჟღერადობა და მრავალხმიანობა თავის ღირსეულ ადგილს დიდ ევროპულ გაერთიანებაში ნამდვილად რომ იმსახურებს. ამას თავად ქართული მუსიკის გერმანელი ელჩი ადასტურებს. ეს არის ძალიან დიდი ტრადიცია ქართველის მუსიკა და ძალიან მნიშვნელოვანი. ეს არის საქართველოს ოქრო. საქართველოს ოქრო არის ეს საკულტურო. Do it!